radicaluri opoziția irțuneba rom eurointegrației gzaze, cuernist armate baze zrunav, stumca imșem tkovași tu eurocomisii smir da sahelebul, schra prioritete, samușa oģgupe bișei, cuneba isev boicot zgamuat schadeps. Opoziții znațeli agiarepsom boicot ișet stomai, romartuali gundi oponente bis ormac standard ze miutiteps. Șepa sebe bit ninu arguliani parlamentite. Eurocomisiei smir da sahelebul, schra prioritetea în dacă și rebița parlamentul opoziției snațeli, da uho neblui sa mușa o gupi șecuna sitrau sa setia, Gheorghi Gaharias partia, sa cartolos tu stum țară gorz gairqua, opoziției smeore națeli, se radical urgza sirceus magalitat, strategia armașe nebel de național urimodraoba, amboberam tu sa mușa o gupe bișe, șeic neba se cem trova și sini, monațile oba sa arts am gupe și mi rebenanu, tormeti recomandații, șem de ghisi. Ni boicot, sucuet schra prioritet, sucuet schra deben. Dres, axanișnavi, hohatie decanoid dispoziția, romel mat, tkvaromis, samușa oģgupeb și saciro, bișem tkova și ceaier tueba, dat kva isicrom, tavis droze opoziției z boicoti, tormet recomandația stan mimarteba și hohet stoma, șegaxaneptrom, mașin, hatie decanoidze, fracția națională urmodraoba, schem tkvanelobda. Vreau să dau samușa oģgupeb și saucinul vlas, cartul modinuam, șecuna imitația. Imitația, rom titkos reformele, s-a tare vedem, șef de gamă, ci darom, sinodul și ațara pe iar gageta. Ce n-am imitația, s-o am heldită, ca o martită, ce n-i poziția rom, și cu imitația, dar ne reforma arihu. Raz ca etualistinez, cartul lui Sneba, arapes. Am când gamă din are, am si midi, da, mă odini, algoa, s-a mitam, rahi rebule bisicneva, e sam ușa uđu pe vid, pluton s-a zogat de ban, gansa jos. Zadward, შესაბამისი საპარლამენტო სამუშაო ფორმატების შექმნის პირობებში მონაწილეობა მივიღოთ ყველა მიმართულებით და ერთად განვიხილოთ იმ 9 საკითხის შინაარსობრივად შესრულების გეგმა, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანია ამ ქვეყნის ევროპული მომავლის გარანტირებისათვის. Ასევე მოუწოდებთ ოპოზიციის რადიკალურ ნაწილს, რომ აი ამ პროცესში მათაც მიიღონ მონაწილეობა. Მივიღებ სამუშაო ჯგუფებში მონაწილეობას, რომ ვიყოთ პირნათელი ევროკავშირთანაც, საკუთარ თანხთანაც და ქვეყნის მომავალთან. ეს არის იცანცარი, რასაც ჩადი ზოგიერთი ჩემი კოლეგა. ცანცარები რა ვერ გავიდე, რაც პარლამენტში მოვიდნენ, ერთი რო იძახიან, რომ ყოველდღე იძახიან უნდა გავიდნენ. Მეორე სუ ბოიკოტში იყვნენ, როგორც იმ ბოიკოტში რატო იყვნენ კაცმა არ იცის და სამუშაო ჯგუფებში არ მონაწილეობდნენ. Არავის არ ეხალისება ოცნებასთან ერთად რამდენიმე საათი ერთ ოთახში ყოფნენ. Magram, ასე ჭირდება ქვეყნის მომავალს, ასე დაგვავალეს. Მე ვაპირებ, რომ ძალიან აქტიურად ამ კანონპროექტებზე ვიმუშაო და ჩემი პოზიცია ვუთხრა ქართულ ოცნებას. Შეცდომა იყო 12 რეკომენდაციის ბოიკოტი. Მე ვფიქრობ, რომ შეიძლებოდა თავიდან სამუშაო ჯგუფებში შესვლა. Კი, არაფერი ხა ისე განსაკუთრებული არ მოხდებოდა. Ეხლა უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ეს კანონპროექტები ნამდვილად შესრულდეს და ნამდვილად დაიწყოს ამ დათქმების შესრულება. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გაწევრიანებაზე მოლაპარაკებას ვერ დავიწყებთ. Შეიქმნება თუ არა ევროკომისიის მიერ დასახელებულ 9 პრიორიტეტთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფები, ქართული ოცნება ამბობს, რომ ამას ამ გადაწყვეტილებას სახელისუფლებო პარტია საჭიროების მიხედვით მიიღებს. Ქართულმა ოცნებამ დღეს ოპოზიციის განცხადებების საპასუხოდ თქვა ისიც, რომ ოპოზიცია საკუთარ სახეს ბოლომდე აჩვენებს, აჩვენებს იმას, რომ ისინი სიტყვით ევროპელები არიან, საქმით კი ყოველთვის ევროპის საწინააღმდეგო გზას ირჩევენ. Დღეს მათ ოპოზიცია შეახსენეს ისიც, რომ სამუშაო ჯგუფებს, რომელსაც მათ ბოიკოტი გამოუცხადეს, ამ სამუშაო ჯგუფებს კონკრეტული შედეგი აქვს და ეს აღიარებულია თავად ევროკომისიის მიერაც. დღეს მართვამა გუნდმა ოპოზიციის საპასუხოდ თქვა ისიც, რომ დარწმუნებულები არიან, რომ ოპოზიცია ისევ შეეცდება ქვეყნის ევროპულ მომავალს ხელი საბოტაჟის გზით შეუშალოს. სამუშაო ჯგუფები, ფორმატები იქნება მრავალი მომავალში, იმიტომ რომ ჩვენ არათუ ეს 9, არამედ ბევრად მეტი რეკომენდაცია, მათ შორის გასათვალისწინებელი, მათ შორის სადისკუსიო გვექნება. ჩვენ დავდეგით გზაზე, სადაც ჩვენი ევროპელი მეგობრები და პარტნიორები ბევრ რამეს გვეტყვიან, ბევრ საკითხს დააყენებენ. ჩვენ გვაქვს გზა რთული, გასავლელი, იმიტომ რომ არ გვაქვს აბსოლუტურად ილუზია, რომ ეხლა ჩვენი ოპოზიცია დაეწყობა და ვაიმე აქამდე შევწდით და არ უნდა გვეკადრებინა, რაც ვიკადრეთ ახლა პოზიტიურ ელსებზე გადმოვა და ევროინტეგრაციაში ხელს შეგიწყობთო,
amas arizam, bunebrevi ambavia. Radgan amas arizam, în ce încuie nimaș tuligza, europiscen, ecalianigza, tam peurec al seseli uzmă copen, tam ati patrone vigare danac, magram, ce încuie nimaș orat, ta miwalt in niznam de rasas, sa cartoz eurointegrația cuia. Magram, samușa o formate ikneba tu. Sfatua, peuri aseti sa cartoz hrakera în hot, am schras, schramati da uzda schramokovada, zalem peuri ikneba aseti, esaris, nimudinare samușa o procese, romelșic, bunebrevi, tu igața monatilebas. Obiectul ăsta, cultura pe la admire, se zice, mai argi, tot am zis, tam ajerebul, scalosti, ce am zis, madgan nuli. Uca, mi se spune, sales gauhtit rom, candidat statusis migabis, șemdec, reformabis, gegmaze, ahorcelebs, radicaluri opoziția, șetaivas, uisrom, sakartolos, tauisupali, democratul arcenebis, șatarebis, valdebuleba, austero, arcenebilo, mumavalsas, tardeba, estrom, rceba. Im motxonebshi da im gegmashi rat samamalo sakartvelos aqs valdebulebis saxi tu es tume tsudi qopila am motxonebs am programas da reformebs romelis ukve 9 punktshi ikneba gaertianebuli da kandidatis statustan ertat sakartvelostan shetakhmebuli amas khedavt rogorc reformebs samamalo gegmas rat upro mkapio ikneba rat upro vadebshi ikneba dazustebuli evrokavshiris mkhridan tu ra unda gaaketos chvenma kveqanam ra aris is reformebi romelis chven mogvetkhoveba უკვე წევრი გახდეთ ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი, რა თქმა უნდა ჩვენთვის ეს არის უკეთესი. სამუშაო ჯგუფები ჩვენ ერთხელ გქონდა შექმნილი ევრო რეკომენდაციების შესასრულებლად, ნახეთ სად იყვნენ ოპოზიციის წარმომადგენლები, რადიკალური ოპოზიცია ყველგან გარდა სამუშაო ჯგუფებისა. მთელი წელიწადნახევრის განმავლობაში ყველანი მობილიზებული ვიყავით, რომ გაგვეტარებინა რეფორმები, მიგვეყო კანონები, რომელსაც საბოლოო ჯამში უნდა უზრუნველყო ჩვენი რეკომენდაცია კანდიდატის სტატუსზე, მაშინ მივიღეთ სრული დესტრუქცია და მათ მონაწილეობა ამ პროცესში არ მიუღიათ. მაგრამ მივიღეთ ევროკომისიის დასკვნა, რომელშიც ძალიან კარგად არის ასახული ყველა ის მიღწევა, რომელიც ჩვენ ჰქონდა უშუალოდ ამ წელიწადნახევრის განმავლობაში და რომელმაც დადებითად იმოქმედა იმისათვის, რომ ჩვენმა სახელმწიფომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი დეკემბერში. ასე რომ ჩვენ ოპოზიციის დესტრუქციული დღის წესრიგი ხელს არ გვიშლის სამუშაოს ჩატარებაში და შესრულებაში. ამათი ფერისცვალება პოლიტიკური, რომ თურმე ეხა გაუჩნდათ ინტერესი მუშაობის, ამის რა თქმა უნდა არავის არ ჯერა. თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა მათ ახირებებს, მათ დამოკიდებულებას ამ ფორმით არ ვაქცევთ ყურადღებას. ჩვენთვის პრიორიტეტი არის ჩვენი ქვეყნის ინტერესი. ჩვენ მაშინაც დავტოვეთ კარი ღია მათთვის, ვისაც სურდა მუშაობა. მაგრამ მაინც გამოაცხადეს ბოიკოტი და საბოტაჟის რეჟიმში გადაზარდეს მათი არდასწრება. ამ კონკრეტულმა სამუშაო ჯგუფმა კონკრეტული შედეგი დადეს, რაც საფუძვლად დაედო რეკომენდაციის გაცემას და ამ ადამიანებს დღეს იმისი თქმის გამბედაობაც არ ყოფნით, რომ თქვან, რომ იყო შეცდომა და შეცდომა კი არ იყო, იყო საბოტაჟი. საქართველოსთან დაკავშირებით ევროკომისიის მიერ გაჟღერებული 9 პრიორიტეტი კავშირში არ არის დეკემბერში მისაღებ გადაწყვეტილებასთან, როდესაც ევროპელმა ლიდერებმა საქართველოს კანდიდატის სტატუსი უნდა მიანიჭონ, ეს პირდაპირ კავშირშია. შემდეგ ნაბიჯდა, როდესაც საქართველოსთან უნდა დაიწყოს მოლაპარაკებები იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი ქვეყნის ისტორიული არჩევანი რეალობად იქცეს. ანუ საუბარია იმაზე, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. Ეს ნინო არგულიანი იყო.